კაროჩე, ჩემი აზრი მინდა დავაფიქსირო რა. ბევრჯერ ამიხსნია, ბევრჯერ მithქმია, მაგრამ ანუ ბევრისთვის ძალიან გაუგებარია. ეს პლიტა ავტომატიურად იასნა გაღონულია, ნახე. მერე დრაჟენიას რაც შეეხება ტვინს რომ მიბურღავთ, პროსტა დავიღალე უკვე რა. ამდენი ახსნით, ერთი და იგივე ეს ახსნა. ანუ შენ მოგაქვს პლიტა, რომელიც გაღუნულია, დაბრეცილია. ხო და მეუბნები რომ ისე უნდა გამიკეთო, დრაჟენია არ უნდა გქონდეს. არ არსებობს. შენ იდეალური პლიტა მოიტანე, მე ისე დავჭიდავ, რომ დრაჟენია არ გიქნება. ამ დაბრეცილი პლიტიდან რომ მეუბნები დრაჟენია არ ქონდეს ჩემ მანქანას, გამორიცხულია ძმაო და მაშინ უნდა დააყენო მხოლოდ ორიგინალი. მხოლოდ და მხოლოდ ორიგინალი. ეს ეხება მხოლოდ BMW-ს.